ესა ჩვენი ქვისკაცები რა. ეხლა უნდა ვითამაშოთ და გაჩვენებთ როგორ ვითამაშობთ. ეს არიან ქვისკაცები, ახლოდან დაგანახებთ. პირველი. აგერ მეორე, ყველაზე მთავარი უბრალოდ გაბრიელმა გამოაცალა, მესამე ლამაზი, მეოთხე აქ სხვა რამე უნდა იჯდეს, აი აქაც. აგერ ეს ღამურაა შავი, ეს სხვა არის და აგერ ვინც უნდა ვიყოთ, ეს ყველაზე ბოროტი პირველი, ოღონდ ეს მეფეს დამხმარეა. აგერ კიდე დრაკონი, აგერ აქერაც დრაკონია, აი. დაიწყე. და ერთი წუთი გაბრიელ. აგერ არის პირველი რო იყიდა გაბუსიმ და ესეც პირველი რო იყიდა. ვსო, იწყება თამაში. ეს ვარ მე, ეხა ვინც ვიღებ. ერთი ხელით ითამაშე. ესე იგი, ეხა. თუ გინდა მე გადავიღე. ერთი წუთი. შეხე. და ეხა ვარ გაბუსის. გაბუსი აგერ და უნდა დავიწყოთ ვიდეოს გადაღება. აგერ მე, ვინც ვიდეოს ვიღებ, გამარჯობათ და აგერ გაბრიელი. იწყება თამაში. ჩანს ცივიდან? ძვირს არ ჩანს. აჰა. თემას დავკეტავ. ძირს უნდა ჩანდეს. ჩანს ძირს. ჰა? კი. მოდი ეხლა შენ დაიწვირე და აი ეხლა გამოვიყვანოთ და ვაჩხუბოთ. აგერ პირველი. არა შენც გამოვიყვანო. კაი. გამოვიყვანოთ და ვაჩხუბოთ. წამში. მეფეს ვეჩხუბები.